თბილისში პროევროპული პროტესტის 158 დღეს ერთობის მარში მიმდინარეობს, რომელსაც ახლა ჩვენ მოუყვებით. მარშის მონაწილეები შეიკრიბნენ ისნის მეტროსადგურთან და მსვლელობით მიემართებიან საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს შენობამდე, რომელიც მდებარეობს კახეთის გზატკეცილზე. ფაქტობრივად ნახევარი გზა ამ მარშრუტისა უკვე არის გავლილი. აქციის მონაწილეებს შორის არიან იმ პირთა ოჯახის წევრები, რომლებიც დააკავეს პროევროპული საპროტესტო დემონსტრაციების ფარგლებში სისხლის სამართლის წესით და მათი მოთხოვნა იმ ორი ძირითადი მოთხოვნისა, რომელიც ისმის ბოლო თითქმის 7 თვის განმავლობაში, რომ დაინიშნოს ხელახალი საპარლამენტო არჩევნები და სამართლიანი ჩატარდეს კენჭისყრის პროცესი, ასევე დაკავებული პირები არის მთავრობის გადადგომა, რომელიც მათი თქმით არის არალეგიტიმური, რადგან ისინი არ ცნობენ 2024 წლის 26 ოქტომბერს გამართული საპარლამენტო არჩევნების იმ შედეგებს, რომელიც ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ ოფიციალურად გამოაქვეყნა. ასევე ისინი მოითხოვენ იმ პირთა დასანქცირებას, რომლებიც ფიგურირებენ მათი ოჯახის წევრების საქმეებში, აქ იგულისხმებიან პროკურორები, მოსამართლეები, სამართალდამცველები, რომელსაც ისინი ცრუ-მოწმეებს და სამართალდამღვრეებს უწოდებენ. აქციის მონაწილეები სხვადასხვა შეძახილით მოემართებიან ახლა შინაგან საქმეთა სამინისტროს შენობამდე. მე გეტყვით, რომ რამდენიმე წუთის წინ, რამდენჯერმე დაიძაბა ვითარება მეტროსადგურ სამგორთან, სადაც აქციის მონაწილეებსა და მოქალაქეებს შორის მცირე ფიზიკური და სიტყვიერი დაპირისპირება იყო, თუმცა ვითარება მალევე განიმუხტა. რამდენიმე წუთში ჩაერია ამ პროცესში სამართალდამცავი უწყება და განარიდა ტერიტორიას რამდენიმე მოქალაქე, რომელიც აქციის მონაწილეების მიმართ აგრესიულად იყო განწყობილი. ასევე მსგავსი ინციდენტი მოხდა სულ რამდენიმე წუთის წინ, აქედან რამდენიმე მეტრში და ამ შემთხვევაშიც ვითარება განიმუხტა. რაც შეეხება ზოგად ვითარებას საპროტესტო აქციაზე, გეტყვით, რომ ახლა სამართალდამცველებს აქვთ შემოსაზღვრული, ესე ვთქვათ, ეს ტერიტორია ამ მოსკოვის გამზიგზე და მოქალაქეებს გადადგილების საშუალება აქვთ მხოლოდ ორ ზოლში. და მოქალაქეებს არ აძლევენ საშუალებას, რომ დაიკავონ სრულად გზისავალი ნაწილი. რამდენჯერმე მხოლოდ მცდელობა აქციის მონაწილეებს ამის გაკეთებისა, თუმცა სამართალდამცველებმა ისინი რამდენჯერმე გააფრთხილეს და განარიდეს ტერიტორიას, მათი თქმით, საკმარისი რაოდენობა სამართალდამცველების თქმით, საკმარისი რაოდენობა აქციის მონაწილეების არ იყო, რომ მათ სრულად დაეკავებინათ გზის სავალი ნაწილი მოსკოვის გამზიგზე. თუმცა მოგვიანებით ვითარება დამშვიდდა, არავინ არ დაუკავებიათ სიტყვიერი შეკამათების პერიოდში. აქ იმყოფებიან პოლიციის მაღალჩინოსნებიც, შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლები, თბილისის საპატრულო პოლიციის დეპარტამენტის ხელმძღვანელობა, მრავლად არის მობილიზებული ასევე დაკავების მანქანები, ეგრეთ წოდებული დაკავების მიკროავტობუსები, მთელ პერიმეტრზე, როგორც კახეთის გზატკეცილზე, ასევე აწყურის ქუჩაზე, მეტროსადგურებთან ისანი და სამგორი და ასევე იმ ტერიტორიაზე, სადაც ახლა მიემართებიან აქციის მონაწილეები, მრავლად არის საპატრულო პოლიციის მანქანები, მრავლად არის ასევე სპეციალური დაკავების ავტომობილები, თუმცა ამის მიუხედავად ჯერჯერობით ვითარება არის ზოგად შემთხვევაში 7 და აქციის არც ერთი მონაწილე არ დაუკავებიათ. ყველა შემთხვევაში პოლიციამ მხოლოდ სიტყვიერი გაფრთხილებით შემოიფარგლა და ამ ფორმით დაამშვიდა ადგილზე არსებული ვითარება. გაჩვენებთ ახლა რა ვითარება ტერიტორიაზე. ერთგვარი საპოლიციო კორდონი აქვს მოწყობილი ღერძულა ხაზზე, ესე შეიძლება ითქვას შუა გზაზე, შუა ზოლში აქციის მონაწილეებსა და იმ ტერიტორიას შორის, სადაც ავტომობილები გადაადგილდებიან საპატრულო პოლიციის თანამშრომლებს. ისინი აქ, როგორც აცხადებენ, მობილიზებულნი არიან უსაფრთხოებისა და მართლწესრიგის უზრუნველყოფის მიზნით. ყოველ შემთხვევაში ასეთი განცხადება გააკეთა თბილისის საპატრულო პოლიციის დეპარტამენტის ხელმძღვანელის მოადგილემ გეგა მემანიშვილმა აქციის დაწყებისას, როდესაც აქციის მონაწილეებსაც ჰქონდათ კითხვა, რატომ გახდა საჭირო ამდენი სამართალდამცველის მობილიზება იმ დემონსტრაციაზე, რომელიც მიემართება შინაგან საქმეთა სამინისტროსთან. ასევე აქციის მონაწილეებმა ეს მარშრუტი აირჩიეს, როგორც ისინი აცხადებენ, იქიდან გამომდინარე, რომ კახეთის გზატკეცილი, რომელიც საერთაშორისო მნიშვნელობის გზად არის, კანონმდებლობით მონიშნული, იმის გამო, რომ მისი გადაკეტვა მთავრობის 31 იანვრის დადგენილებით არის დასჯადი და მისი გადაკეტვის შემთხვევაში აქციის მონაწილეები სისხლის სამართლის წესით ისჯებიან.
ასევე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ მოგთხოვნებს აქციის მონაწილეებისა. ეს არის პატიმართა დაუყოვნებლივ გათავისუფლება საპატიმრო დაწესებულებიდან. ამ მდგომარეობით პროევროპული საპროტესტო აქციების ფარგლებში 50 პირი არის სისხლის სამართლის წესით დაკავებული და მათ სხვადასხვა ბრალდება აქვს წაყენებული, მათ შორის ჯგუფური ძალადობის ორგანიზებასა და ჯგუფურ ძალადობაში მონაწილეობას ედავებიან აქციის მონაწილეებს. სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები არიან დაკავებულები ამ დემონსტრაციების ფარგლებში 28 ნოემბრიდან დღემდე ეს საზომი რომ ავიღოთ, დროის საზომი რომ ავიღოთ, მათ შორის არიან კულტურის სფეროს წარმომადგენლები, მსახიობი ანდრო ჭიჭინაძე, იუმორისტი ონისე ცხადაძე, დაკავებულთა შორის არის ჟურნალისტი, ავტორიტეტიანი გამოცემების ნედგაზეთისა და ბათუმელების დამფუძნებელი, ჟურნალისტი მზია ამაღლობელი. გუშინ მსოფლიო პრესის თავისუფლების დღე იყო და ერთი დღით ადრე ამ დღემდე 2 მაისს გამოქვეყნდა ორგანიზაციის რეპორტიორი უსაზღვრებოდ თავისუფლების ინდექსი, სადაც საქართველოში არსებული მედია გარემო არის შეფასებული გაუარესებულად და ქვეყანამ 11 პოზიციით უკუსვლა განიცადა ბოლო 1 წლის განმავლობაში, როგორც ეს არის ორგანიზაციის ანგარიშში ახსნილი და ამას მრავალი მიზეზი აქვს. ასევე თუ ორგანიზაციის ვებ-გვერდზე შევა ნებისმიერი დაინტერესებული პირი, დაინახავს რომ იქ არსებულ ინფოგრაფიკაზე მოცემული არის რიცხვი ერთიანი, რაც იმის მანიშნებელია, რომ პატიმრობაში იმყოფება ერთი ჟურნალისტი ამჟამად 2025 წელს და მსოფლიო პრესის თავისუფლების დღეს მზია ამაღლობელი პატიმრობაში იმყოფება. მან გუშინ ხმოვანი შეტყობინება გაუცელდა გუშინ საპატიმრო დაწესებულებიდან, სადაც მან მთელ ცივილიზებულ სამყაროს მოუწოდა, დასავლურ სამყაროს მოუწოდა, რომ იღონ ყველაფერი და გააკეთონ ყველაფერი იმისათვის, რომ დაიცვან საქართველოში სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლებას, რომლებსაც მისი თქმით იცავენ ყოველდღიურად აქციის მონაწილეები, რომლებიც 158 დღეა იმყოფებიან ქუჩაში და აპროტესტებენ ქვეყანაში შექმნილ პოლიტიკურ მდგომარეობას. ასევე გეტყვით იმასაც, რომ ბოლო 5 წლის განმავლობაში 2020 წელს მაგალითად ამავე ორგანიზაციის რეპორტიორები უსაზღვრებოდ ანგარიშის თანახმად საქართველო მე-60 ადგილზე იყო მედია გარემოს თავისუფლების თვალსაზრისით, თუმცა ბოლო 5 წელიწადში ქვეყანამ რეგრესი განიცადა და ახლა 180 სახელმწიფოს და ტერიტორიას შორის იკავებს 114 ადგილს. საგანგაშო მედია გარემოზე ასევე საუბრობენ ქართული უფლებადაცვითი ორგანიზაციები, რომლებიც ასევე აწარმოებენ სტატისტიკას და აღნიშნავენ, რომ საპროტესტო დემონსტრაციების ფარგლებში სამართალდამცველები ხშირად არღვევენ მათ მიმართ კანონმდებლობას და მათ შორის საუბრობენ იმაზე, რომ 20-მდე ჟურნალისტი არის და რეპორტიორი არის დაჯარიმებული 5000 ლარით გზის გადაკეტვის ბრალდებით. ეს მას შემდეგ ჯარიმდებიან მოქალაქეებიც და მათ შორის მედიის წარმომადგენლებიც, რაც ქართულმა ოცნებამ მიიღო ახალი კანონმდებლობა და რაც უფლებადამცველების შეფასებით არის რეპრესიული კანონმდებლობა, რადგან მათი თქმით არ შეიძლება რომ ყოველ შემთხვევაში მედიის წარმომადგენლები, რომლებსაც სპეციალური ეკიპირება აქვთ, რომლებიც აფსრულებენ პროფესიულ მოვალეობას, იყვნენ დაჯარიმებულნი პროფესიული მოვალეობის შესრულებისას. აი ამ წუთისთვის აქცია გაჩერდა საპროტესტო აქციის მონაწილეები, რომლებიც მარშით მოუძღვებიან გამზირს, მოსკოვის გამზირს, ახლა შეჩერდნენ და კითხულობენ იმ პირთა სახელებს და გვარებს, რომლებიც დააკავეს პროევროპული დემონსტრაციების ფარგლებში. მე შევეცდები გავესაუბრო ახლა აქციის მონაწილეებს, გამარჯობა, თქვენ გიჭირავთ ბანერი, სადაც დავით კაცარავა არის გამოსახული. თითქმის 1 წელია გასული, რაც მას პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიასთან არსებულ საპროტესტო აქციაზე ფიზიკურად გაუსწორდნენ სამართალდამცველები და აქაც აღნიშნულია რომ არის რომ არც ერთი პოლიციელი არ არის ამ დრომდე დასჯილი. ასევე ხედავთ რომ ამ პროტესტმა ერთგვარი ადგილმდებარეობა შეიცვალა და რუსთაველის გამზირის გარდა უკვე დეცენტრალიზებული არის, შეიძლება ითქვას, საპროტესტო აქცია. თქვენი მთავარი სათქმის შესახებ რომ გითხრათ და რატომ არის მნიშვნელოვანი რომ ქვეყანაში პროტესტი გაგრძელდეს და იყოს მოცული მთელი ქვეყნის მასშტაბით? მოგესალმებით. პირველ რიგში აი ეს უსამართლობა უნდა დამთავრდეს, ადამიანებმა უნდა იგრძნონ თავი ნორმალურ სამართლიან გარემოში. სხვანაირად სახელმწიფოს ვერ ავაშენებთ. აქვე სლაიდ-შოუს სახით, აი ამის გამკეთებელი, აი ესეთი პოლიციელები ქვეყანაში არ უნდა არსებობდნენ და ამას ვითხოვთ, რომ სამართლიანობა აღდგეს პირველ რიგში, გადადგეს არალეგიტიმური ხელისუფლება და ეს აქცია, ესე დეცენტრალიზაცია ემსახურება ერთ რამეს.
ისე აღმოჩნდა და აზრი ისე მუსილებს თითქოს მარტო რუსთაველია საპროტესტო, არადა მთელ ქვეყანაში ეს უნდა ხდებოდეს. მიზანით შესაბამისად ის არის, რომ მეტ მასებთან მივიტანოთ ხალხთან სიმართლე და რეალობა ქვეყანაში რა ხდება. აი ეს არის და მეტი არაფერი. დიდი მადლობა. როგორც მოისმინეთ, საპროტესტო აქცია თბილისის გარდა იმართება ქვეყნის სხვა რეგიონსა თუ ქალაქში. ბათუმი, ქუთაისი, გორი, ზუგდიდი, ახალციხე ეს ქალაქების და მუნიციპალიტეტების ის არასრული ჩამონათვალია, სადაც ყოველდღიურად მოქალაქეები ასევე ამავე მოთხოვნებით იკრიბებიან, რომ დაინიშნოს ხელახალი საპარლამენტო არჩევნები და პატიმრობიდან გათავისუფლდნენ პროევროპული საპროტესტო აქციებისას სისხლის სამართლის წესით დაკავებული პირები. ასევე როგორც ეთერის დასაწყისში გითხარით და კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ მოქალაქეთა კიდევ ერთი მოთხოვნა უკვე 2 კვირა არის, რომ დასანქცირდნენ ის პირები, რომლებიც აქციის მონაწილეთა შეფასებით მონაწილეობდნენ სრულ ჩვენებებში და ფიგურირებენ სისხლის სამართლის წესით და არა მხოლოდ სისხლის სამართლის წესით, არამედ ადმინისტრაციული წესით დაკავებულთა საქმეებში, მათ შორის არიან პროკურორები, მოსამართლეები, სამართალდამცველები, მოწმე პირები, შინაგანსა სამინისტროს სხვადასხვა დეპარტამენტის წარმომადგენლები. მათი ნაწილი უკვე არის სანქცირებული ბალტიისპირა სახელმწიფოების მიერ, მათ შორის ლიეტუვის, ლატვიისა და ესტონეთის სახელმწიფოების მიერ და ეს სია არის შეიძლება ითქვას ზრდადი, თუმცა მათ შორის არიან ის პირები, მოსამართლეები, მაგალითად ლევან მოგუსიძე და მიხეილ ჩინჩალაძე, რომლებიც დიდი ბრიტანეთის სანქციების ქვეშ მოყვნენ და სწორედ აქციის მონაწილეთა განცხადებით მნიშვნელოვანია, რომ დასავლურმა სახელმწიფოებმა, განსაკუთრებით ევროკავშირის წევრმა სახელმწიფოებმა და დიდმა ბრიტანეთმა ამ მხრივ იაქტიურონ. არაერთი საპროტესტო აქცია გვახსოვს ასევე ჩვენ ამავე მოთხოვნებით, მათ შორის არა მხოლოდ ევროპის მასშტაბით არსებული სახელმწიფოების მეთაურებისგან ითხოვდნენ დასანქცირებას სამართალდამცველებისა და ამ პირების, არამედ ამერიკის შეერთებული შტატების ხელისუფლებასაც სთხოვდნენ ამ პირების სანქცირებას. ამ მხრივ გაიმართა არაერთი საპროტესტო აქცია, მეგობარი აქციის მხარდამჭერი საპროტესტო აქცია რუსთაველის გამზირზე და იქ მოქალაქეები ასევე შეიკრიბნენ ამერიკის შეერთებული შტატებისა და საქართველოს სახელმწიფო დროშებით. ჯერ კიდევ რჩება საპროტესტო მარში არ დაძრულა, რამდენიმე წუთია ესე იმყოფებიან აქციის მონაწილეები ამ ტერიტორიაზე, რამდენიმე დაახლოებით 2 კილომეტრი გვაშორებს ახლა ამ ადგილიდან შინაგანსა და სამინისტროს შენობამდე, რომელიც მდებარეობს კახეთის გზატკეცილზე და საპროტესტო აქციის მონაწილეები საბოლოოდ აი იქ აპირებენ მისვლას, როგორც აი საქართველოს დიდი დროშაც გაშალეს ახლა დემონსტრანტებმა, შეძლებს დაგვარად ოპერატორს ევრონუს ჯორჯიას ოპერატორს ბექარი გაუსთხოვ, რომ კადრში გაჩვენოთ აი ეს დროშა, რომელსაც აქციის მონაწილეები შლიან. მსგავსი საპროტესტო აქცია სახელწოდებით ერთობის მარში გასულ შაბათსაც გაიმართა თბილისში, თუმცა სხვა მისამართზე მეტროსადგურ დიდუბიდან დაიძნენ მაშინ მოქალაქეები და მივიდნენ თბილისის პროკურატურის შენობასთან, რომელიც მდებარეობს აღმაშენებლის ხეივანში დაახლოებით ჯამში 6 კილომეტრიანი მარშრუტი გამოვიდა ეს და იქაც აქციის მონაწილეების მოთხოვნები იყო იგივე. მაშინ აქციის მონაწილეების მხრიდან პირველად გაისმა მთავრობის გადადგომის მოთხოვნა და მათ რუპორში გაკეთებულ განცხადებებში არაერთხელ ახსენეს ქართული ოცნების პოლიტიკა, რომელიც მათი შეფასებით აშორებს საქართველოს ღირსეული ევროპული მომავლისგან და მათ ასევე მიუთითეს სოციალურ პრობლემების მიმართულებითაც გაიმართა საპროტესტო აქცია სოციალური უთანასწორობის აღმოფხვრის მოთხოვნის მიზნით და ასევე შრომითი უფლებების გაუმჯობესების მიზნით 1 მაისს მშრომელთა მსოფლიო დღეს გაიმართა ეს საპროტესტო აქცია იმის მიუხედავად, რომ საქართველოში ეს დღე ოფიციალურად არ აღინიშნება სახელმწიფოებრივ დონეზე, მიუხედავად ამისა, დამოუკიდებელი პროკავშირები შეიკრიბნენ ამ მოთხოვნით, სხვადასხვა სფეროს და პროფესიის წარმომადგენლები საერთო გზავნილით გაუმჯობესდეს შრომითი ანაზღაურება, გაუმჯობესდეს შრომითი უფლებები მოსახლეობისთვის და ისინი მიუთითებდნენ, რომ დღეს დაწესებულ დღემდე მოქმედი მინიმალური ანაზღაურება, რომელიც 20 ლარით არის განსაზღვრული და ბოლოს საკანონმდებლო დონეზე 1999 წელს შეიცვალა, არ შეესაბამება არსებულ ეკონომიკურ და სოციალურ მდგომარეობას და სწორედ ამის გაუმჯობესებას მოითხოვდნენ 1 მაისის საპროტესტო მარშზე.
ასევე სხვადასხვა ტიპის საპროტესტო აქცია იმართება, წერტილოვანი აქციები, როგორც ამასაც ხადებენ აქციის მონაწილეები, მათ შორის იუსტიციის უმაღლესი საბჭოს სკოლასთან გაიმართა გუშინეს მსგავსი დემონსტრაცია მოსამართლეთა შეკრების პარალელურად ამ შენობაში. მოგვიანებით კი დემონსტრანტთა ნაწილმა გადაინაცვლა პეკინის გამზირზე, სადაც ბუკიას ბაღის მიმდებარე ტერიტორიაზე აქცია პერფორმანსი გაიმართა და მათ რამდენიმე წუთით გადაკეტეს გზის სავალი ნაწილი, სადაც ზუსტად ამ შინაარსის საპროტესტო ბანერი გაშალეს და მოითხოვეს ხელისუფლების გაადგომა, თუმცა საპატრულო პოლიციამ რამდენიმე წუთში მოსთხოვა აქციის მონაწილეებს, რომ ისინი დაშლილიყვნენ და გაეხსნათ გზის სავალი ნაწილი. ჩვენ მივუყვებით საპროტესტო მარშს, რომელიც საბოლოოდ შინაგანსაქმეთა სამინისტროსთან დასრულდეს. ბუნებრივია დღეს აქციის მონაწილეები ასევე გეგმავენ, რომ რუსთაველის გამზირზე მივიდნენ და საკანონმდებლო ორგანოსთან განაგრძონ თავიანთი პროტესტის გამოხატვა და აცხადებენ, რომ სანამ საბოლოო მიზანი არ იქნება მიღწეული და არ იქნება შესრულებული მთავარი მოთხოვნები, ისინი არ აპირებენ საპროტესტო მოძრაობის შეწყვეტას.